თქვენ ბრძოლის ქარცეცხლში იშვით და მიხვდით, როგორი უნდა იყოს მშვიდობა, ერთობა, კეთილდღეობა. მე მოგვიანებით გავჩნდი, მაგრამ 30 წელი ვადევნებდი თვალს, როგორ იზრდებოდით, როგორ იბრძოდით, რომ ამ მარადცვალებად სამყაროში საკუთარი გზა და მიზანი გეპოვათ. თქვენ ნერგავდით ინოვაციას, იცავდით ფასეულობებს, ქმნიდით, ვითარდებოდით. ჭეშმარიტი ევროკავშირი თავისი ნაკლითა და ღირსებით. თქვენ იმდენად ძვირფასი ხართ ჩვენთვის, რომ ვერასდროს დაგკარგავთ, ვერც რომელიმე თქვენგანს შეველევით. გიყურებთ და გვახსენდება თქვენი ყველა მიღწევა. ჩვენ მუდამ ერთმანეთის გვერდით ვიდექით. მეც ყოველთვის აქ ვიქნები, რომ გადმოვცე თქვენი ამბები. ევრონიუსი. ჩვენ ვართ ევროპა.